გაბდოთინა, რა ხმას გააგონებს თქვენი პარტიის ლიდერი, სენატორებს, რომლებიც საკმაოდ კარგად იცნობენ ამ ქვეყნის შიდა პოლიტიკას, მათ არაერთი გზავნილი გაუკეთებიათ. რისთვის არის ნიკა მელია დღეს მომზადებული ამ შეხვედრისთვის? რა უნდა მიიტანოს ამ შეხვედრაზე? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია სენატორების მხრიდან, რომლებიც მანამდე ასევე იმყოფებოდნენ უკრაინაში მოგეხსენებათან, ეს ერთგვარი რეგიონული ტურნეა, ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ იმ ფაქტს, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული ბიპარტიზანული, ანუ ორივე დემოკრატი და რესპუბლიკერის სენატორი არის წარმოდგენილი და ამით ამერიკის შეერთებული შტატების სენატი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ორპარტიული მხარდაჭერა აქვს საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. თავად ჯინ შახინს უკვე ვფიქრობ საქართველოს მოქალაქეები ძალიან კარგად იცნობენ, იმ როგორც ადამიანს, რომელიც მართლაც ძალიან დიდი ქომაგია ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური მომავლის. გვახსოვს უახლოეს წარსულში ის მნიშვნელოვანი მოსმენა, რომელიც ჩატარდა სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში და მისი ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი გახდა სწორედ სენატორი შახინი. სენატორი შახინი არის ადამიანი, რომელიც იმყოფებოდა საქართველოს ჯერ კიდევ 2012 წელს, როდესაც მოხდა ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარება და მან ამაზე ისაუბრა, მათ შორის პრეზიდენტი ბაიდენის დამტკიცებისას კონგრესში, როგორც მისასალმებელი და მნიშვნელოვანი მაგალითი, როდესაც ქვეყანაში, რომელსაც არ აქვს ისეთი ხანგრძლივი დემოკრატიული ტრადიცია, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, მოხდა ასეთი მშვიდობიანი გადაბარება ხელისუფლების. ნახსენები იყო პრეზიდენტი სააკაშვილი და საქართველო და მისი მაგალითი, როგორც დადებითი კონტექსტი. სამწუხაროდ ამ ეტაპზე და ამ მოსმენაზე მაინც და მაინც დადებით კონტექსტში საქართველოზე საუბარი არისო. მან თქვა, რომ ლეგიტიმაციის ღურბლზე ჩატარდა არჩევნები, რაც საკმაოდ მძიმეა ამერიკელი სენატორის მხრიდან. მან თქვა, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ოპოზიცია არ არის პარლამენტში, ერთს არის გამარჯვება რუსეთისთვის, და ამიტომ, როდესაც ოპოზიციური ლიდერები არიან ციხეში, ეს არის გამარჯვება რუსეთისთვის, ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ის ძალიან მოხარული იქნება, რომ ეს გარემოებები შეიცვალა და შეცვლილი დახვდება იმ სადილზე, რომელზეც მიწეული არიან ოპოზიციური ლიდერები და მათ შორის ნიკა მელია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ იყო საპყრობილეში და მისი გათავისუფლება, რა თქმა უნდა, არის პირდაპირი შედეგი იმ ძალისხმევისა, რომელიც ჩადეს ჩვენმა ამერიკელმა და ევროპელმა მეგობრებმა. სენატორები დაუსვამენ თქვენი პარტიის ლიდერს კითხვას, რატომ არ აწერს მთავარი ოპოზიციური ძალა შარლ მიშელის დოკუმენტს ხელს? რა პასუხი ექნება ნიკა მელიას? სავარაუდოდ მისი პასუხი იქნება მარტივი რეალობა და მოცემულობა, რომელშიც იმყოფება პარტია, რაც გამარჯვებს იმაში, რომ პოლიტიკური საბჭოს უმრავლესობა მიიღო ეს გადაწყვეტილება. იცით, რომ ჩატარდა კენჭის ყრა, ამიტომ ეს არ იყო ვიღაცის ისეთ რაღაც ერთპიროვნული გადაწყვეტილება, რომელსაც შემდეგ დაემორჩილა პარტია. ეს იყო ძალიან დემოკრატიული რაღაც შიდა პროცესის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება. მე ამასთან დაკავშირებით საჯაროდ არაერთხელ მითქვამს და ამიტომ თქვენს ეთერშიც მივცემ ჩემ თავს ამის უფლებას, რომ მე მქონდა განსხვავებული პოზიცია ვიდრე პარტიის აბსოლუტურ უმრავლესობას. მე ვთვლიდი, რომ ჩვენ ხელი უნდა მოგვეწერა ამ დოკუმენტისთვის, თუმცა რა თქმა უნდა იმ ფორმით, რომელიც მოძიებაც მე ვფიქრობ, რომ იყო შესაძლებელი, რა ფორმითაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არ გახდებოდა თანაზიარი იმ პასუხისმგებლობისა, რაც ეკისრებათ პარტიებს, რომლებსაც პირველადი მოლაპარაკებები აწარმოეს ამნისტიის ნაწილზე. იმიტომ რომ ეს მართლაც ძალიან ძიმე ნაწილია ამ შეთანხმების და ამის თანაზიარი ვერ გახდებოდა და არ გახდება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გარკვეული გამოსავლის მოძებნა შესაძლებელი იყო. ბუნებრივია, ხომ შიდა პარტიულ დისკუსიებს და კონსულტაციებს საჯარო სივრცეში ვერ გამოვიტან. თუმცა ამან განსაზღვრა ჩემი პოზიცია, რომელიც მე მათ შორის კენჭის ყრაზეც დავაფიქსირე, რომ ჩვენ უნდა განგვეხილა ხელმოწერის საკითხი ამნისტიაზე პასუხისმგებლობის აღების გარეშე. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ და პარტიაში. თუმცა კენჭის ყრაში ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრი უმცირესობაში იყო. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სავარაუდოდ პასუხი ნისკასგან იქნება სწორედ ეს, იმიტომ რომ სიმართლეც ეს არის და განსაკუთრებით ამერიკელებს, როგორც ადამიანი, რომელმაც ჩემი შეგნებული ცხოვრების დიდი ნაწილი ამერიკის შეერთებულ შტატებში გავატარე, შემიძლია გითხრათ, რომ გულწრფელობა მათთვის ყოველთვის ყველაზე მეტად დასაფასებელია და გულწრფელი პასუხი სიმართლე მდგომარეობს ამაში, რომ პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება, რაც მიიღო. ბატონ თინა, თქვენი საზრით შესაძლოა ბატონ ნიკა მელიას თხოვონ ან ურჩიონ, უფრო რჩევას დავარქმევდი ამას, რომ
საჭირო, რომ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ხელმოწერა იყოს აი ამ დოკუმენტში? ვერ გეტყვით, მე ხა წინ წრებად ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ სენატორების საკუთარ სასაუბროს, ასე ვთქვათ, ბუნებრივი არავის წინ წრებად არ უთანხმებენ. ესენი არიან ძალიან დამოუკიდებელი ადამიანები, რომლებიც მართლაც დიდი გულშემატკივრები არიან ამ ქვეყნის ევროატლანტიკური მომავლის. ჩემი აზრით, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ მთავარი ოპოზიციური პარტია იქნება პარლამენტში, რომ ის მიიღებს მონაწილეობა საპარლამენტო პროცესში. თქვენ იცით, რომ მათ შორის ამ საკითხზეც არსებობდა გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში და მე ყოველთვის, ასე ვთქვათ, ავანგარდში ვიყავ იმ არგუმენტების სხვა ადამიანებთან ერთად, რომლებიც ვამბობდით, რომ დიახ, არჩევნები გაყალბებული იყო, დიახ, არჩევნები ლეგიტიმაციის ხუბზე ჩატარდა, მათ შორის ჩვენი ამერიკელი პარტნიორების შეფასებითაც კი, მაგრამ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უნდა იყოს პარლამენტში იმისთვის, რომ განვახორციელოთ ის რეფორმები, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ ნებისმიერი მომავალი არჩევნები ჩატარდეს ასე თუ ისე ნორმალურ გარემოში, ყოველ შემთხვევაში გაუმჯობესებელ საარჩევნო გარემოში, და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, და მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი ამ პარლამენტში შესვლის მერე, რომელსაც მე ერთგვარ გარდამავალ პარლამენტად აღვიქვამ, რომელიც უნდა მოამზადოს ვადამდელი არჩევნები, ეს არის სასამართლო სისტემის რეფორმა, იმიტომ რომ სხვაგვარად საარჩევნო რეფორმასაც აზრი არ აქვს, თუ გასაჩივრების მექანიზმი არ არსებობს და შემდეგ არ არსებობს დამოუკიდებელი არბიტრი ამ საჩივრების მოსმენისთვის. კაპიტან თინა, აი ამ ყველაფერს რომ მიაღწიოთ, არ ფიქრობთ, რომ მათ შორის მონაწილეობა თქვენმა პარტიამ უნდა მიიღოს საგამოძიებო კომისიაში, რომელიც იკვლევს არჩევნებზე რა მოხდა რეალურად? აი, არ ფიქრობთ, რომ უფრო მეტის გაკეთება შეგიძლიათ და უფრო მეტად შეგიძლიათ დაარწმუნოთ მათ შორის თქვენი ამომრჩეველი, რომ აი ეს თუნდაც აი ამდენი თვის მერე აი აქ იყო პრობლემები და ეს პრობლემები გახადოთ ყველასთვის ღია? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამომრჩეველს ეს ძალიან კარგად ესმის, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მათგანმა თავად იწვნია საკუთარ კანზე, ასე ვთქვათ, ის დაშინება, ძალადობა, სამსახურიდან გათავისუფლების მუქარა, ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭების და კრიმინალური ავტორიტეტების დაჯგუფება საარჩევნო უბნებთან და მრავალი სხვა ტიპის სისტემური პრობლემა, რამაც შეცვალა ამ არჩევნების შედეგი და დატოვა ხელისუფლება, დატოვა ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი ამომრჩევლის დასარწმუნებლად არ არის, თუმცა რა თქმა უნდა გეთანხმებით იმაში, რომ უმჯობესი იქნება მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის, რომ მეტი ფაქტი დაიდოს, მაგრამ ამას მე ვერ ვხედავ ამის შესაძლებლობას იმ საგამოძიებო კომისიაში, რომელიც უკვე შეიქმნა პარლამენტში, სადაც უმრავლესობა აქვს ხელისუფლებას, სადაც რეალური მანდატი არ იარსებებს იმის, რომ ოპოზიციამ დაიბაროს ადამიანები, რომლებიც თავად მონაწილეობდნენ ამ გაყალბების ოპერაციაში და სადაც ძალიან ბევრი რამ უკვე წარსულს ჩაბარდა, მათ შორის ეს ეგრეთ წოდებული შესწორების მთელი ამ თვეების განმავლობაში. თქვენ სწორედ ამას ამტკიცებდით, რომ ეს არის გაყალბებული? ეხლა ხომ არის ეს მექანიზმი, ეგ არის მექანიზმი? კიდევ ერთხელ მეუბნები, დავით, ამ ფორმატით ჩემი აზრით ამას აზრი არ ექნება. ეს არ იქნება შედეგიანი გამოძიება, რომელიც შეძლებს, რომ ცხადყოს ის დარღვევები, რაც თან ახლდა ამ არჩევნებს, სადაც ოცნება არის უმრავლესობაში, სადაც ის წყვეტს რა ფორმით უნდა წარიმართოს საგამოძიებო კომისიის მუშაობა და შემდეგ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სადაც ამ საგამოძიებო კომისიის დასკვნა არის პლენარული სხდომის კენჭისყრის ტყვეობაში. თუნდაც რომ გავიხსენოთ, მე პირადად ადვოკატირებას ვახდენდი არაერთი საგამოძიებო კომისიის შექმნის და ეს არასოდეს მომხდარა, მათ შორის ორჯერ დავაყენე მაჩალიკაშვილის საქმეზე. ერთადერთ შემთხვევაში, როდესაც საგამოძიებო კომისია შექმნა ქართულმა ოცნებამ, ეს იყო დათუნა სარალიძის მკვლელობის საქმის ირგვლივ, იმიტომ რომ მაშინ იდგა უამრავი ადამიანი ქუჩაში და ბიძინა ივანიშვილს ეშინია ორი რამის: ეშინია სანქციები და ეშინია ადამიანების ქუჩაში თავის სიტყვა თქვა, თუმცა მან ვერ შეცვალა რეალობა, იმიტომ რომ ამ კომისიის დასკვნის იგნორირება მოახდინა ქართულმა ოცნებამ, დაწერა ალტერნატიული დასკვნა და მას უყარა კენჭი, ხოლო ის დასკვნა, რომელიც ოპოზიციურმა შემადგენლობამ დაწერა, რომელიც იყო ამ კომისიაში, მოხდა მისი სრული უგულებელყოფა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ მათ შორის ეს გამოცდილება და ჯერ უნდა შევაფასოთ, რამდენად რეალური შედეგის მომტანი შეიძლება იყოს კომისია, სადაც ქართული ოცნება აკონტროლებს ამ კომისიის დასკვნის აღსრულებას პლენარულ სხდომაზე მისი კენჭისყრის დაყენებით. ბოლოს, ორშაბათს შედიხართ პარლამენტში, შენობაში, რამდენად ცნობილია, ხო? პირველი, რასაც გააკეთებს ნაციონალური მოძრაობა, რა იქნება?
სავარაუდოდ ეს იქნება პლენარული სხდომის დროს, ახლა ჩვენ ზუსტად გადაწყვეტილება მიღებული არ გვაქვს, მათ შორის იცით, რომ მომოკვირას ჩამოდის ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც ასევე პარლამენტში უნდა შეხვდეს სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად კონსოლიდირება მოახდინონ პოლიტიკური ჯგუფები საქართველოს ევროატლანტიკური მომავლის ამ მიზნის განხორციელების ირგვლივ, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აქაც ვიქნებით წარმოდგენილი და შემდეგ, როგორც აღნიშნეთ, ჩვენი მთავარი საზრუნავი პარლამენტში უნდა იყოს საკანონმდებლო ჩარჩოს მომზადება ვადამდელი არჩევნებისთვის. ეს ეხება მათ შორის საარჩევნო კანონმდებლობას, ეს ეხება მათ შორის მართსაჯულების სისტემის რეფორმას, იმიტომ რომ ახლა რასაც ხელისუფლება აკეთებს, ეს არ არის შარლ მიშელის დოკუმენტის სულისკვეთების აღსრულება. ამაზე ძალიან ღია დისაუბრა მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა და დარწმუნებული ვარ, რომ უმწვავეს გზავნილებს მოისმენს ქართული ოცნება, მათ შორის სენატორი პორტმანისგან და სენატორი შახინისგან, იმიტომ რომ ეს არ ღვევს შარლ მიშელის დოკუმენტის სულისკვეთებას, როდესაც მოსამართლეთა კონფერენცია არ ელოდება დანიშნვის წესების გადასინჯვას პარლამენტში და ფორსირებულად ირჩევს 4 მოსამართლე წევრს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც არის რეალურად კლანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ბერკეტი სასამართლო ხელისუფლების მართვის, ეს რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება დოკუმენტს. და თუ იგივეს გააკეთებს პარლამენტი და არ განახორციელებს ამ ფუნდამენტურ რეფორმებს, არ ეგონოს ქართულ ოცნებას, რომ ამის უგულებელ ყოფას მოახდენენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. და ბოლოს, სულ ერთი წინადადებით არ შემიძლია, დავით, არ გამოვეხმაურო იმას, რაც ხდება ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის ირგვლივ, და მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისითაც ჩვენი აბსოლუტური პრიორიტეტი და უდიდესი პასუხისმგებლობა უნდა იყოს ის, რომ პარლამენტში შესვლისთანავე, ნამდვილად, მაგრამ გუშინ ქალბატონმა ლომჯარიამაც ისაუბრა კონკრეტულად პარლამენტის პასუხისმგებლობაზე და ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები, ნაცვლად იმ უპასუხისმგებლო განცხადებებისა, განსაკუთრებით ბატონი შალვა პაპუაშვილის მხრიდან, რომლის სიტყვებსაც ვერ ვიჯერებდი, რომელმაც თქვა, რომ გამოძიება მიდის და გამოტანილი არ არის გამოძიების შედეგები, რაც მიუთითებს იმაზე, რომ დანაშაული სავარაუდოდ არ იყო, დანაშაული არ იყო მომხდარი. ანუ რეალურად, მაშინ, როდესაც 2016 წლიდან მიმდინარეობს გამოძიება დათო უმწვავეს სავარაუდო დანაშაულზე, როგორიც არის ბავშვთა წინააღმდეგ ძალადობა და ბავშვი შესაძლო გაუპატიურება, ბატონი პაპუაშვილი გვეუბნება, რომ რადგან გამოძიებას არანაირი დასკვნა ამასთან დაკავშირებით არ აქვს, ჩვენ გულზე ხელი უნდა დავიკრიფოთ და პარლამენტში არაფერი უნდა გავაკეთოთ ამის. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ჩაინიშნოს უპირველეს ყოვლისა მოსმენა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე. ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელიც მყისიერად უნდა გადადგას პარლამენტმა. თუ საერთოდ საუბარია იმაზე, რომ ინსტიტუციურად რაიმე ვალდებულება და პასუხისმგებლობა გააჩნია პარლამენტს, და მეორე, არ გამურიცხავ იმას ასევე, რომ დისკუსია გაიხსნა საგამოძიებო კომისიაზე იმ პირობებში, როდესაც 2016 წლიდან პროკურატურა არაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აღმოიქროს დანაშაული, იმიტომ რომ შესაძლებელია ეს იყოს განგრძობადი დანაშაული, შესაძლებელია ის პირები, რომლებიც შესაძლოა მონაწილეობა მანდამანშაულის ჩადენაში 2016 წლიდან 2021 წლამდე, 5 წლის განმავლობაში განგრძობადად ძალადობენ ბავშვებს.